ზუგდიდი საკმაოდ აქტიური იყო პოლიტიკური პარტიების სიმრავლითაც. ძირითადი პარტია, მაინც შეიძლება ითქვას ყველაზე მრავალრიცხოვანი პარტია ზუგდიდში, მრავალრიცხოვანი მხარდამჭერით, ეს იყო სოციალ-დემოკრატიული პარტია. როგორც ყველგან 1913 წლის აღწერით, ზუგდიდის მოსახლეობა შეადგენდა დაახლოებით 4000-მდე ადამიანს, დაახლოებით 4000 კაცს. და სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში გაერთიანებული იყო 500 ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის მოსახლეობის საკმაოდ სოლიდური ნაწილი. აქედან თვალნათლივ ჩანს ის ძალა, რომელიც სოციალ-დემოკრატებს გააჩნდა ზუგდიდში, განსაკუთრებით აი ბოლშევიკებს. და ის ფაქტი, რომ 1918 წელს ზუგდიდში მოხდა ასეთი ძლიერი და პატომასშტაბიანი ბოლშევიკური ამბოხი, იმით აიხსნება, რომ მათ სერიოზული მხარდამჭერი ჰყავდათ მოსახლეობაში. ძირითადად სოციალ-დემოკრატებს ხარს უჭერდნენ გლეხები, მუშები, ხელოსნები, ძირითადად ქალაქის მოსახლეობიდან მუშები და ხელოსნები. თავისი რეიტინგით ესეთი პარტიები იყვნენ, ესეთი წარმოსაჩენი პარტიები, აგრეთვე სოციალისტ-ფედერალისტთა პარტია. ეროვნულ პოზიციებზე მდგარი პარტიებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია ეროვნულ-დემოკრატიული პარტია და სოციალისტ-რევოლუციონერთა, ანუ ესერების პარტია. აი ეს ძირითადად ეს ოთხი პარტია იყო ზუგდიდში წარმოდგენილი. და 1917 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ამ პარტიებმა საკმაოდ ის მნიშვნელოვანი ადგილები დაიკავეს, მიიღეს აი ამ არჩევნების შედეგად. სოციალ-დემოკრატებმა მიიღეს 10 ადგილი, 5-5 ადგილი მიიღეს ეროვნულ-დემოკრატებმა და სოციალისტ-ფედერალისტებმა. Ну, როგორც გითხარით, როგორც აღნიშნე, ყველა პარტიას ყავდა თავისი მხარდამჭერი სოციალური ფენა. თუკი სოციალ-დემოკრატებს ხარს უჭერდნენ ხელოსნები და მუშები, ეროვნულ-დემოკრატებს ხარს უჭერდა უფრო მეტად ვაჭრობა, ვაჭრობის წარმომადგენლები, ხოლო სოციალისტ-ფედერალისტებს ხარს უჭერდნენ ადგილობრივი ინტელიგენციის წარმომადგენლები.